დღეს აფხაზთაკრების ინიციატივით იმართება ძალიან მნიშვნელოვანი აქცია. ზუსტად აი ამ შენობაში არის უბედურების ზონა. ზუსტად ამ შენობაში არის მეხუთე კოლონის სათავო ოფისი. ზუსტად ამ შენობაში ზიან კოლაბორაციონისტები, ოკუპანტის მონები და მათი თანაშემწეები და მათ პოლიტიკას ატარებენ საქართველოში და ზუსტად აი ასე არიან შემოსავლი, როგორც კოლორადოს ხოჭოები, სხვადასხვა ბოსტნეულს, ისე არიან საქართველოს შემოსავლი და ისე ანადგურებენ საქართველოს სახელმწიფოს და მინის ზაქარიაშვილს ეს არ გაუვა, სანამ ქართველი ერი ვიარცებებთ და ჩვენ აუცილებლად ამ ოკუპანტებს, ამ კოლაბორაციონისტებს გაუშვებთ აქედან ამ შენობიდან და ყველა იმ შენობასთან, სადაც კოლაბორაციონისტები და ოკუპანტის თანაშემწეები ზიან მივალთ და გამოვაცხადებთ უბედურების ზონად.